ადამიანის და შენობის ახალი სიცოცხლე. კახეთი, სიღნაღის მუნიციპალიტეტი. თიანი ქიზიყის ყველაზე მაღალი სოფელი ნუკრიანი. ზღვის დონიდან 1000 მეტრი. კონვერსის მიერ შერჩეული სივრცე სოფლის ცენტრში მდებარე გასული საუკუნის 70-იანი წლების სკოლის შენობა დღეს კი ნუკრიანის კულტურის სახლია. მისი მარჯვენა ფლიგელი თანამედროვე ინფრასტრუქტურითა და უახლესი ტექნიკით აღჭურვილი დაგხვდა. აქ განთავსებულია საზოგადოებრივი ცენტრი. სათემო კავშირი ნუკრიანი თავისი ცნობილი სახელოსნოებითა და საკმაოდ მდიდარი ბიბლიოთეკა. ეს ოთახები, რომლებსაც ხედავთ, ხო? არის თავისუფალი, ასე უმოქმედოდ დატოვებული და გვაქვს სურვილიც და რაღაცა მონდომებაც ახალგაზრდებს უნდათ რომ იყოს აქ რაღაცა განმანათლებლო სივრცე. ჩვენც მიგვაჩნია რა აუცილებლად უნდა იყოს, იმიტომ რომ ახალგაზრდებს არ უსაქმოურად არიყვნენ, ადვილად არ უნდოდეთ სოფლის დატოვება. თავისი სივრცე ქონდეთ. და გვინდა იყოს რაღაცა ასეთი არტ რეზიდენცია, სადაც ხელოვან ადამიანს ექნება საშუალება ჩამოვიდეს, დარჩეს, იმუშაოს ამ ბავშვებთან. სოფლის ცხოვრება ძალიან საინტერესოა. ეს არის ყველაზე დიდი ოთახი, მართლა ყოფილი ბუღალტერიის ოთახი. ახალგაზრდებმა თავიანთი ხელით მოხატეს ეს კედლები, იყენებენ რაღაც ღონისძიებებისთვის. ახლა ყველაზე კარგი და სასიხარულო ამბავი რაც არის ის, რომ თვითმართველობა თვითონ ფიქრობს უკვე, რომ გადახუროს ეს ჭერი მთლიანად, გაზაფხულზე მოხდება ეს და შეარემონტოს ეს ოთახები და ცოტა უფრო მეტი საქმეები გაკეთდეს, ნახოთ რა იქნება, რისთვის იქნება გამოყენებული. რა შეეხება ამ სივრცეს და ზოგადად ამ ყველა სივრცეებს, აქვს განათების პრობლემა, ბუნებრივი განათების, რაც შეიძლება მარტივად გადაწყდეს, თქვათ, აი ამ ბნელი კედლის ფერების შეცვლით. ჭერი ალბათ შეკიდული ჭერი ყველას კარგი გამოსავალი პრაქტიკიდან გამომდინარე და იატაკი, თქვათ, აი ეს ნარჩენი რაც არის პარკეტის, ნუ ეს უნდა მოშორდეს, გასუფთავდეს და ალბათ თხელი ფენა მოჭიმო უნდა დაისხას. რაც შეეხება ტერეფანს, არის ძალიან ბნელი, განათების წყარო ერთადერთი არის ოთახებიდან შემოსული ბუნებრივი სინათლე. და რომ მივცეთ ამ სინათლეს ტერეფანში გასული საშუალება, შეიძლება თვითონ კარში გაკეთდეს ესეთი რაღაც ზედა ნაწილში ადამიანის თავს ზემოთ, ჩანართი თქვათ გამჭვირვალე მინის პირობითად. და აქედან შემოსული განათება შეუშვათ ტერეფანშიც და კვეპოთ ტერეფანი. მარჯვენა ფლიგელისგან განსხვავებით, შენობის მარცხენა ფლიგელი, სადაც საბჭოთა დროს სოფლის კლუბი ყოფილა, სრულ კონვერსიას, ანუ ცვლილებებს საჭიროებს. შენობის ათვისებული ზონის გარდა არის მეორე ნახევარი, ფაქტობრივად 50% აუთვისებელი ნაწილი, ძალიან საინტერესო მხარე, სამაყურებლო დანიშნულების დარბაზი და ვესტიბიულის ზონა. ეს არის შემოსასვლელი, სვიტრაჟი, საფეხურებით ამოდიოდეთ და შემოდიოდეთ, ხვდება ვესტიბიული ორ სივრციანი და სადაც ნუ პრინციპში უკვე ჩამოყალიბებული ატმოსფერო არის, რის შემდეგაც უკვე შედის სამაყურებლო სივრცეში ღიობები. აქ არის სცენა და სცენის უკანა სივრცე, რა ტექნიკური სივრცე. ჩვენ კაფისთვის პრინციპში ყველაზე მისაღები ზონა არის, რომ ეს პირველი ორი სივრცე გამოვიყენოთ, თქვათ, პირობითად აი აქ განთავსდეს რაღაც ეს ბარის და სნეკის ზონა
და დასაჯდომი სივრცე ვთქვათ აი აქ იყოს რა რაღაც განლაგებული რომელიც შეიძლება ნაწილობრივ გარეთაც გამოვიდეს რა და გარე სივრცესთან კავშირი ქონდეს ხოლო რაც შეეხება გალერეას შეიძლება აი ამ სივრცეში აქ ბუნებრივი განათების წყაროც არის გვერდითა ფასადიდან თუ საჭირო იქნება გამოვიყენოთ თუ არა და ნუ პრინციპში ეს ისეთი იზოლირებული სივრცე არის და კარგად კონვერსირებადი სივრცე არის გალერეისთვის. ბოლოს კი კონვერსიის ალტერნატიული იდეების ინსპირაციად ეს სკვერი იქცა, რომლის კონცეფციაც არტისტმა მამუკა ჯაფარიძემ შემოგვთავაზა. არა, მოთ უყურებ ხა, ეგეთ მოვიდოდეს, ხა ნუკრიანია და ნუკრი შვილის ეს ნუკრი გამახსენდა. ასოცირება არის ამასთან. წარმოვიდგინე რომ რაღაცა ხა პრობლემაც არის ხოლმე აი ეს მიტოვებული ცხოველების მოვლა. თქვათ გამოყავთ ტყიდან შველი, დათვი, მე რე არიციან რა უქნან ეს ზანის არის. ესეთი რამე ხო არ გავიკეთებინ რომ პატარა გარემო შეგვექნა ველური ცხოველებისთვის. რომ აქ რაღაც რეაბილიტაცია გაეკეთებინათ და მე რე ბავშვებთან ერთად ყოფილიყო თქვა გაგვეშვა ბუნებაში. ასეთი რაღაცა ეს ორმხრივად საინტერესო შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ნუ სოფელში საწოხაროთ ცხოველებთან დამოკიდებულება ცოტა ბრუტალურია და ძალიან ესეთი ყოფითი გამოყენებით. ხო და ეს მხარე რაცაც ვამბობთ რა თუნდაც იგი აი ვაჟებ შავილაშვილის ნუკრის გახსენებით და ამ თემის წინწამოწევით შეიძლება რაღაც ესეთი როგორ ვთქვა ეს ამ პრობლემას რაღაცნაირად შევეხოთ და მივხედოთ. აი იგივე აი ამ ცხოველს ფრინველს გაუკეთოთ Facebook-ის თქვათ რაღაცა გვერდები და თქვათ კონდეს საშუალება ბავშვებს რომ თქვათ ერთობა დაამყარონ ან აი რაღაც ესეთი ამას საინტერესო შეიძლება თემის ესეთი შეფუთვა და გაშლა რომ მართლა რაღაცა ადგილს ორიგინალური შინაარსიც მიეცეს. რა თქმა უნდა დიზაინის ელემენტებიც გაჩნდება რა ამ იმაში ლანდშაფტში და ამის სწორად მოფიქრება სივრცულად აგეგმარება შეიძლება რომ ესთეტურად დახვეწილი იყოს თქვა რა. ერთადერთი მარტივი ჩარევა შეიძლება თქვა ესეთი გავაკეთოთ რომ არსებობს ეს სცენარი ცოცავი, არააგრესიული პართენოცესუსი რომელიც სეზონური არის და ფერსი ცვლის რა. და ძალიან ესეთი დინამიური სეზონების მიმართ დინამიური ტონალობები აქვს ზამთარში ყრის ფოთლებს და ეს რაღაცა ქსელი რჩება ამ იმისი რა. თქვათ ეს რომ გაუშვათ ძალიან მარტივი არის ამის რაღაც რამდენიმე ენერგიის ჩათესვა რაღაცა დისტანციით და ამ შენობას ფაქტობრივად გაამწვანებს რა, რომელიც ნუ ეს სეზონური დინამიური ცვალებადი ფერი ექნება. არაზიანებს კედელს და ისეთი ის არის რა, სასარგებლო ჩარევა იქნება. ეს მოწყობა შეიძლება პატარა ტბორის მართლა, ხო? აი წყალცენარებისთვის და რაღაც ესეთი ერთფეროვანი რო არ იყოს გარემო. რაღაც პატარა მიკრობაღების გაკეთება. თუნდაც რაღაც ესეთი თემატური ბაღების თქვა აი სცენარების რომლებიც გამოიყენება მაგალითად აკენებენ ჩაის. ადამიანის და შენობის ახალი სიცოცხლე.